Nikamelias პირველი კადრი დაკავებიდან 3 კვირის შემდეგ. გისოსებს მიღმა მყოფ ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარეს დღეს თანაპარტიელები და მხარდამჭერები მიესალმნენ. Სწორედ საკნის ფანჯრიდან მიესალმა ოპოზიციის ლიდერი საპატიმროსთან შეკრებილებს. Მხარდამჭერი მსვლელობა თბილისიდან რუსთავის ციხემდე უკვე მესამედ გამართა აქციის პარალელურად ნაციონალური მოძრაობის მთავარი ოფისის ფასადზე გაკრულ ნიკამელიას ბანერს ცეცხლსასროლი იარაღით ესროლეს. Takavabidan 3 kuris tavze Nikamelia mkhardamcherebs pirvelat saknis gisosebidan miesalma. Rustavish nomer 12 peritentsiur datsesebulebastan shekrebeli aktivistebi panjarashi mqop natsionaluri mozdraobis liders shezakhilebit amkhnebebnen. Tbilisidan Rustavshi Nikamelias mkhardamcherebi svelobit ukve mesamet chavidnen. Mati tkmit isini aktsieps ikamde gaagrdzeleben sanam Nikamelia ukanono patimrobidan ar gatavisupteba. Chven kide ertkhel gamoutskhadet solidaroba Gavrilovis Ivanishvilis da Rus სამსახურების პირად მძევალს ნიკამელიას. ნიკა არ არის პატიმარი, რა ნიკა მართლა პირად მძევალია აი ამ რეჟიმის, რომელმაც გადაწყვიტა რომ შეუძლია ნებისმიერი მოქალაქის დაპატიმრება უბრალოდ როგორც თვითონ ატყობს. სამართლებრივადაც რო გავყვეთ ნიკამელიას, არ ვიცი, დანაშაული სად არ ჩაუდენია. მაშინ როდესაც რუსთავის ნომერ 12 პერიტენციურ დაწესებულებასთან აქცია იმართებოდა ნაციონალური მოძრაობის ოფის ცეცხლი გაუხსნეს. ცეცხლსასროლი იარაღიდან გასროლილი ტყუები პარტიის შენობაზე განთავსებულ ნიკამელიას ბანერს მოხვდა. Შენობის სათვალთვალო კამერების ჩანაწერში ჩანს, თუ როგორ უახლოვდება ოფის თეთრი ფერის ავტომობილი, საიდანაც სროლა ხორციელდებოდა. თვითმხილველების ინფორმაციით უცნობა პირმა ოფისის მიმართულებით რამდენჯერმე გაისროლა. Ორნი იყვნენ, ძღოლი იყო და ეს უკანა მარჯვენა სავარძლიდან მოხდა გასროლა. იმ მომენტში დავინახე რომ უკვე სროლაც მორჩა, ბოლო გასროლა გააკეთა და ხელი შეიტანა იარაღიანი. მე ვიცი რომ ბანერს უმიზნებდა, მაგრამ ხო შეიძლებოდა რომ ის ტყუია მეც მომხვედრო. Mizan mimartul provokatsiata zaladobis tsakhalisebat apaseben momxtar paks natsionaluru mozdraobashi. Partiashi amboben rom es kartuli otsnebis khelzeraa da pirveli araa, rodesats qvelaze didi opozitsiuri partiis ofis tavs esqmian. Partiis ofise tavdaskma tsodakhnis tsin gorshits moxta, sadats ramdenimi akhalgatsda mamakatsma ofis kvebi daushina. Erti skhriv geurnebian davsdet da movilaparako da shtekhode mevidet da meore skhriv tsetsasroli araghidan esruian mtavari opozitsiuri partiis ofis da Nikamelias banners. გასაგებია ხო ეს ვისი და ორგანიზებითაც მოხდა და ვისი ინიციატივითაც მოხდა ეს ყველაფერი. ამიტომ მე არც იმის იმედი მაქვს რომ ეხა ამ ადამიანს დააკავებენ ან რაიმე გამოძიება წარიმართო. ვერანაირი შეფასება რამე თავის გამართლება ვერ დაიწყებს ხელისუფლება და ეხლა წინასწარ შეგვიძლია ვთქვა რა შეფასება შეიძლება გააკეთონ რომ ეს შეიძლება იყვნენ ვინმე აღელვებული ადამიანების ნამოქმედა. Მომხდარ თავდასხმაში სამოქალაქო დაპირისპირების ნიშნებს ხედავენ სამოქალაქო აქტივისტები. მათ ეჭვი აქვთ რომ ოპოზიციურ პარტიაზე ძალადობისკენ წახალისება სწორედ ქართული ოცნების პასუხისმგებლობა. ეს არის ოპოზიციის მიმართ ქართული ოცნების დაშინების მცდელობა ისე და აგრძელებს ხელისუფლება იგივე მოქმედებებს რაც ხონდა არჩევნებამდე. ეს უკვე ღიად ნიშნავს იმას რომ ეს თავრობა არის შესაძლებელი ხელახალი არჩევნები არის და ჩასანიშნე იმიტომ რომ პოლიტიკური ჩიხი უკვე სამოქალაქო დაპირისპირების ნიშნებს ატარებს ჩვენ ქვეყანაში. Что это არის დამგუ ჩვენ ევროატლანტიკური მომავლისთვის და ჩვენ დემოკრატიისთვის. ნაციონალური მოძრაობის ოფისზე თავდასხმის ფაქტზე შინაგან საქმეთა სამინისტრომ გამოძიება 197 და 236 მუხლი დაიწყო, რაც ხვისი ქონების დაზიანებას და იარაღის უკანონო შეძენა შენახვა ტარებას გულისხმობს.